Puerto Rico's მცხოვრებლებ მა რეფერენდუმზე შეერთებული შტატების კონგრესისადმი მიმართვა მოიწონეს. Puerto Rico ელებს სურთ, რომ მათი ქვეყანა ამერიკის 51-ე შტატი გახდეს. Ამ დროისთვის Puerto Rico შეერთებულ შტატებთან თავისუფლად ასოცირებულ სახელმწიფოს წარმოადგენს და ფაქტობრივად ვაშინგტონის კონტროლის ქვეშ იმყოფება. Referendumzi aktivoba dabali iqo. Sa referendumo ubnebze mokhalaketa mkholod 23% miwida. Matma 97%-ma ki mkhari sheertebul shtatebtan miertebas dauchira. Kanondeblobit Puerto Rico's khelisuflebistvis referendumze miigebul gadatsqvetilebas savaldebulot shesasrulebeli khasiati araqs. Mit umetes rom sabolo gadatsqvetileba am sakitqze ara Puerto Rico-m, aramet sheertebuli shtatebis kongresma unda miixos. Ახლანდელი რეფერენდუმი უკვე მეხუთეა, რომელსაც აღნიშნულ საკითხზე Puerto Rico-ში ატარებენ. წინა 2012 წელს ჩატარდა და მაშინ შეერთებულ შტატებთან მიერთებაზე თანხმობა 60%-მა განაცხადა. თუმცა შეერთებული შტატების კონგრესს არანაირი ქმედება არ განხორციელებია საკითხის შესასწავლადაც კი. Ახლანდელი რეფერენდუმის ინიციატორი კუნძულოვანი სახელმწიფოს ახალი გუბერნატორი რიკარდო როსელიო იყო, რომელიც ხელისუფლებაში წელს 2 იანვარს მოვიდა. გუბერნატორის მტკიცებით მხოლოდ ამერიკის 51 შტატად გახდომით შეიძლება იმ ეკონომიკური პრობლემების მოგვარება, რაც Puerto Rico-ს წინაშე დგას. ქვეყნის საგარეო ვალი 72 მილიარდი დოლარია, რომლის გასტუმრებას ქვეყანას არ შეუძლია. შეერთებულ შტატებში მსხვილი ჯეკპოტი გათამაშდა. Powerball-ის ლოტარეის ერთმა ბილეთმა 457 მილიონი დოლარი მოიგო. შეერთებული შტატების ისტორიაში ეს სიდიდით მეათე ჯეკპოტია. იღბლიანი ბილეთის მფლობელი პრიზის მისაღებად ჯერ არ გამოცხადებულა. ცნობილია, რომ ბილეთი კალიფორნიის სამხრეთში, რივერსაიდის ოლქში ერთ-ერთ მაღაზიაში იყიდეს და შეავსეს. ლატარეის წესების თანახმად მფლობელს თანხის მოსათხოვად 1 წელი აქვს. ბილეთის მფლობელს თანხის მიღების ორი გზა აქვს. ერთი ვარიანტით მთლიანი თანხა 29 წელიწადზე ნაწილდება და გამარჯვებულ შესაბამის თანხა ყოველთვიურად დაერიცხება. ამ შემთხვევაში მას ნაკლები გადასახადის გადახდა მოუწევს. მეორე ვარიანტით გამარჯვებულ შეუძლია თანხა ერთიანად მოითხოვოს. ამ შემთხვევაში ის მხოლოდ 279 მილიონ დოლარს მიიღებს. დანარჩენი თანხა კი გადასახადებში წავა. სპეციალისტების გამოთვლით ჯეკპოტის მოგების შანსი 1.292 მილიონთანაა. გამარჯვებული რიცხვები კი ასეთი იყო: 20, 26, 32, 38 და 58. დამატებით ნომრად 3-იანი ამოვიდა. მაღაზიის მეპატრონე, სადაც მომგებიანი ბილეთი გაიყიდა პრემიის სახით, 1 მილიონ დოლარს მიიღებს. შეერთებული შტატების პირველი ლედი მელანია ტრამპის შვილთან ერთად საცხოვრებლად ვაშინგტონში, თეთრ სახლში გადავიდა. მას მერე, რაც დონალდ ტრამპი ინაუგურაციის შემდეგ ოფიციალურ რეზიდენციაში დასახლდა, საერთო გადაწყვეტილებით მელანია და ბარონი ნიუ-იორკში დარჩნენ. ითქვა, რომ ამგვარი გადაწყვეტილების მიზეზი ის იყო, რომ პრეზიდენტის 11 წლის შვილს სასწავლო წლის დასრულება ძველ სკოლაში შეძლებოდა. ამგვარი განმარტების მიუხედავად შეერთებულ შტატებში ოჯახის გადაწყვეტილებამ გაკვირვება გამოიწვია, რადგან ყოველი ახალი პირველი ლედი ქმართან ერთად თეთრ სახლში პირველი ვეთხიდან გადადიოდა საცხოვრებლად. ამერიკული მედია იუწყება, რომ ნიუ-იორკელების დიდ ნაწილს მელანია ტრამპის ვაშინგტონში გადასვლა გაუხარდა, რადგან უსაფრთხოების ზომების გამო მანჰეტენზე ტრამპ ტაუერის სიახლოვეს, სადაც მელანია ცხოვრობდა, მოძრაობა ყოველთვის შეფერხებული იყო.
Manhattan-ის ყოფილმა პროკურორმა პრიდ ფარარამ განაცხადა, რომ დონალდ ტრამპმა ის მას მერე გაათავისუფლა, რაც პროკურორმა პრეზიდენტის პირად სატელეფონო ზარს არ უპასუხა. ფარარამ დაადასტურა, რომ 2016 წელს არჩევნებში გამარჯვების შემდეგ ტრამპმა მას რამდენჯერმე პირადად დაურეკა. ყოფილი პროკურორის მტკიცებით, ტრამპის სატელეფონო ზარები უცნაური იყო, ვინაიდან ყოფილ პრეზიდენტ ბარაკ ობამას მისთვის არასოდეს პირადად არ დაურეკავს. ფარარას თქმით, ტრამპის ზარების თაობაზე მან შეერთებული შტატების გენერალურ პროკურორს შეატყობინა. მანჰეტენის პროკურორმა უშუალო ხელმძღვანელს აცნობა, რომ მისი აზრით არჩეული პრეზიდენტი გარკვეული ურთიერთობის ჩამოყალიბებას ცდილობდა. ყოფილი პროკურორი იხსენებს, რომ მესამე ზარი ტრამპისგან ინაუგურაციის მერე, 22 იანვარს მიიღო. პრეზიდენტის ზარზე ფარარას არ უპასუხია და არც თავად გადაურეკავს. უპასუხო ზარიდან 24 საათის შემდეგ მას და მისი ოფისის 45 თანამშრომელს სამსახურიდან წასვლა მოსთხოვეს. პრიდ ფარარას ამ განცხადებაზე თეთრ სახლში კომენტარი ჯერ არ გაუკეთებიათ.